Donald Trump, America's პირველი პრეზიდენტი, რომელსაც სისხლის სამართლის საქმეზე ბრალდება წაუყენეს თეთრი სახლის ყოფილ ლიდერს 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გაუქმების მცდელობას ედავებიან. ქვეყნის მოტყუების მიზნით შეთქმულება და ოფიციალური პროცედურების შეფერხება, ასეთია ბრალდების ფორმულირება. ბრალდების თანახმად ტრამპს ხელისუფლებაში დარჩენა გადაწყვეტილი ჰქონდა, არჩევნების ჩაშლის მიზნით კი საკუთარი გამარჯვების შესახებ ტყუილს მიზანმიმართულად ავრცელებდა. საბრალდებო დასკვნაში ნათქვამია, რომ არჩევნების დღიდან მალევე ტრამპმა არჩევნების შედეგების დივერსიისთვის უკანონო გზებს მიმართა. პროკურორების მტკიცებით დონალდ ტრამპმა ცრუ პრეტენზიები წამოაყენა სახელმწიფო და ფედერალურ ოფიციალურ პირებზე, მათ შორის ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსე კი არჩევნების შედეგების შესაცვლელად ზეწოლა მოახდინა, რითაც ამერიკის კაპიტოლიუმზე ძალადობრივი თავდასხმა წაახალისა. თავად თეთრი სახლის ყოფილი ლიდერი მის წინააღმდეგ პოლიტიკურად მოტივირებულ დევნაზე და მის მიმართ მზარდ მხარდაჭერაზე საუბრობს. ექს-პრეზიდენტის სასამართლოში ხვალ არის დაბარებული.